გამარჯობა, მეგობრებო. დღეს ვიღებთ FC Mobile-ს და დღეს ვითამაშებთ ჩემპიონთა ლიგას. ცოტა ვითამაშე, 1-2 თამაში, მე მგონი თუ 1 თამაში. Და გავაგრძელებთ Manchester City ვართ ჩვენ და ვეჯიბრებით Young Boys. აი ამ გუნდით მივდივართ და შევეჯიბროთ Young Boys. Ну, წავიდეთ. პირველ ადგილზე ვართ უკვე. კაი ხანია ვიდეოები არ გადამიღია. თან ძალიან დიდი ხანი. ე ფუტბოლი აღარ გამოვა. FC Mobile-ს გადავიღებ ხოლმე მარტო. იმიტომ რომ ძალიან დიდ ადგილს მიკავებ და ტელეფონში ფუტბოლი. დავიწყეთ. Young Boys-მა დაიწყო. ფოდენი. ჰალანდი ჩაგვიჭრეს. კარგი მოჩეხვა. მაგრამ მაინც საგვარტოს ჰალანდმა წართვა, დარტყმა და გოლი. ძალიან მაგარი გოლი იყო, თითქმის მეათე წუთზე. ძალიან კარგი გოლი იყო. 1-0 დაუწინაურდით. მე განახებთ ჩემ გუნდს, ისე ჩემპიონთა ლიგის არა, ჩემ გუნდს რა. შეტევაში გადავიდნენ და ჩავუჭერით. აქ ვერ გაგვიტანეს, ვერ გამოუვიდათ. აქ წავიღოთ წინ, აქ შეიძლება 1-1-ზე გასვლა, ჩახვეული და ტყმა და გოლი. ამოვისუნთქე. ბერნარდო შილვა. გაიქცა 1-1 სტადიონის ბოლოდან მეორე სტადიონის ბოლომდე და გოლი გაიტანა. ჩაუჭერით პასი ჰალანდი. ცუდი პასი იყო აქ. დებრუნე. ჰალანდი, რა ჰალანდი კაცო, ბერნარდოს იყო. აქ ჰალანდი კარგად გვეხსნება, მაგრამ იქ ჩაგვიჭრიან. მაგრამ აქაც საკურთვის. მალ 5 წუთში, ამ თამაშის 5 წუთში პირველი ტაიმი მთავრდება. და არ მგონია რომ კიდევ რამე გოლი გაიტანონ ან გავიტანოთ. Всё, морча ხო? ხო, морча. პირველი ტაიმი დამთავრდა 2-0. ხა ჩვენ ვიწყებთ. აქ კარგი შეტევა. ჩაგვიჭრეს ისე უპასი. აქ ხომ ძალიან გვატყუებს ეს. აქ არ უნდა გავატანინოთ, შანსი არა. გაია. მოცილება არ მინდოდა. გამესვა ხელი. ჩაუჭერით პასი და ჩაგვიჭრეს პასი. ძალიან იქით გავიქეცი. აცილა. კარგია. აქ შეიძლება კონტრატაკა, რა კონტრატაკა კაც. შეტევაზე გადავიდეთ. იქ ჯარიმა რა თქმა უნდა. ჩვენია ბურთი.
აქ ალვარესზე და ვერ გავაკეთეთ ასე ჩაგვიჭრეს. მარა წავართვით აქ ჰალანდი, ბერნარდო სილვაზე პასი. აქ დარტყმა შეიძლება ჰალანდი. მეორე გოლი დუბლი შეისრულა ჰალანდმა. ძალიან მაგარი გოლი. ეხა დივიზიონზე ვთამაშობ სემი პროზე. ჯერ არ მაქვს გახსნილი ახალი, არა ახალგაზრდული არ მაქვს. არა ჩემპიონთა ლიგას ვთამაშობ ცოტას. მაქვს კარგი შეტევა. აჰ. ასწავართვით მაინც. დავარტყათ, ცუდი აზრი იყო, ძალიან ცუდი. 5 წუთი დარჩა ახლა თამაშამდე, თამაშის ბოლომდე. მოდი კიდევ ერთი გოლი გავიტანოთ, თუ შევძლებთ, მაგრამ ვერა. 2 წუთი დაამატა საჯმა. ხო, ვერა. დამთავრდა თამაში. 3-0 მოვიგეთ. ძალიან მაგარი თამაში იყო. ეხა მოდი გენგს აღარ ვეთამაშოთ ჩემპიონთა ლიგაში და ბარემ განახებთ ჩემ კლუბს. აი ესეთი კლუბი მაქვს. მესი მიდგას თავდამსხმაში, სალაჰი და ვინიციუს ჯუნიორი. ქვია რაც შუაში რა მოკლედ ხო ვერ გავხსენ მაგის სახელი. პედრი, კაკა და დებრუინემ. დაცვაში დემარკოსი, დელიქტი, ჰუმელსი, ლილეი ხო და მეკარე ნოიერი. აქ რონალდინიოც ყავს, მარა მესი უფრო კარგია. ვითამაშოთ ჩვენი გუნდით, მოდი. აი კონჯურნში და შევეჯიბროთ იუვენტუს. ეხა არც მინდა, არც მჭირდება ზიდანე, იმიტომ რომ უფრო უკეთესი ყავს, უფრო უკეთესი ფეხბურთელები ყავს მაგ პოზიციაზე, რა პოზიციაზე თამაშობს ზიდანე. დაიწყო თამაში. ეს გუნდი ჩვენ ყავს 4-3-3, აი იუვენტუსის 3-5-2. მესი ათამაშებს სალაჰაზე, დებრუინე. სალაჰზე უნდა გამეკეთებინა პასი. აქ რაღაცნაირად რაღაც დებილობა გააკეთეს, მაგრამ არა უშავს. აქ კარგი მოტყუება პედრი. აიღო შეზნი მაინც. ვერ ჩაგვიჭრეს პასი. ერთი ორი გული მაინც უნდა გავიტანო მინიმუმ. რეალდები და ჩახვეული რა დამებნა ენა. აქ კარგი შეცურება, მაგრამ ცუდი პასი, მაგრამ მაინც ჩაუჭერით, მაგრამ მაინც ჩაგვიჭრეს. ცოტა მეტი, მაგრამ რომ ეთქვა უფრო მაგარი იქნებოდა. სალაჰი იქ პედრიზე დაეწევა. კი დაეწევა. კარგი. ვინიციუს ჯუნიორზე მაღალი, დებრუინე. აიღო შეზნი. ვინა ეს კაცო? კაკა არ ტყავს. ჩაგვიჭრეს მაინც და კუთხურია მე მგონი.
De Bruyne აწვდის. მოდი ეს ვინიციუსია ხო? არა. მშვენიერი გოლი. ეს რა იყო? არა, ძალიან არ იყო, მაგრამ ძალიან შორიდან იყო თავისთვის. თავით რომ დაერტყა შორი იყო რა. მოკლედ. მოკლედ კარგი გოლი. ჩაგვიჭრეს პასი. შეტევის უფლება არ მივეცით. მაგრამ მაინც კიდე უტევენ, მაგრამ მაინც ჩაუჭერით, მაგრამ მაინც ჯარიმა. და მაინც ჩაგვიჭრეს. აი ეს იყო კარგი მაგრამები. ჯარიმა. ხა არ უნდა გაგვიტანონ. ხა ის არ ტყავს. ოხტეთ და აცილა. აქვე გავაკეთოთ პასი. სალახზე დელიხთი. კაკა. სალაჰი. დებრუნე. მესი თითქმის წააქვს ის. კარგი პასი ვერ გააკეთა. ისე მე მესის ფანი ვარ. როდესაც რონალდო ამ მომივა ეგრევე ვყიდი, იმიტომ რომ თან ცული ოვერალით აქვს, რაც ამომდის. და მაინც არ მიყვარს. 1-0-ია დამთავრდება ახლა ტაიმი. და დამეთქი. შო, დამთავრდა. აქ ისინი იწებენ, იგუენტუსი იწებს. აქ კარგი პასი მესიზე, ვინისიუს ჯუნიორი. არ გამოვიდა პასი. მაგრამ შანსი იყო ძალიან კარგი. დებრუინე, მოდი მესისაც გავატანოთ ერთი. აუ. აი რატ იმათ რომ ვახ, ვერ ვთქვი. იმათ მარო დაარტყანდა. რომ მოხდეს, ეგ იქნება კარგი. აქ არ უნდა გავატანო. აიღო. ნოიერმა. მოვიშორეთ, არ მომიშორებია, მაგრამ ვინისიუსი აქ შეიძლება. ვინისიუსი 2-0. ძალიან კარგად ვთამაშობთ. სტრაფი გოლი იყო. კარგი იყო. მესიმ კარგად წაართვა. პასი არ გამოვიდა. გამიშრაყელი. არ შეიძლება ეგრე. არ შეიძლება მეთქი. არ შეიძლება. ჯარიმა. ხა აქ რატომ უნდა არტყოს? ძალიან ცუდი გადაწყვეტილება იყო, მე ამას არ ვიზავდი არანაირ შემთხვევაში. მესი აქ კარგად გაცდა ყველას, თითქმის აი ხა ყველას. მესი აიღო შეზნი, მაინც ვინ არის ეს კუთხური? ვინისიუს მაინც აიღო შეზნი.
მაინც არ შეუცვლი ნოიერს შეზნით. ნოიერ მაგარია. კარგი შეცურება, კარგი პასი, კარგი ყველაფერი. და ეს ცუდი, მაგრამ მაინც. 10 წუთი დარჩა თამაშის დასრულებამდე. წავართვა პედრიმ. არა მგონი რომ ეს ამ გული გავიდანოთ კიდე, ვერ მოასწრებთ. შანსი არა. ვერ გავიგებთ თუ ვერ ვნახავთ. ხო და ვნახოთ. ხო და ვნახოთ. და 1 წუთია დამატებული და ვერ გაიტანენ გოლს უეჭველი. დავაგარტყათ იქით სადღაც. Да там тогда. Новый гет 2:0. Гаухснат паки. Рагац штеропები რა. Ауйот айкон ჯორნი паки. Квестებში გვაქვს რაღაც. ჯერე შევიღოთ. და მე ეს კრისტალები, ჯემები. ამით დაგემშვიდობებით, 2 თამაში ვითამაშეთ ჩემპიონთა ლიგის და აიკონ ჯურნის ნახვამდის. გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. ნახვამდის.